მარი, მოგესალმები. და ჩვენ გამოფენას დღეს სტუმრად ეწვია ვინ? საოცარი საპატიო სტუმარი გვყავს საერთაშორისო დონის კალათბურთელი ბატონი ნიკა ცქიტიშვილია თქვენს წინაშე. მოგესალმებით. ნიკა, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო დღევანდელი დღისთვის, მობრძანებისთვის და თქვენ ხართ ადამიანი, რომელმაც ყოველთვის ასახელეთ ჩვენი ქვეყანა. მადლობა. და თქვენი მოსვლა ჩვენს კომპანიაში არის დიდი პატივი. და ჩვენ რა ვქნათ ახლა? სიურპრიზი! ხო, ჩვენს გამოფენიდან რაღაც უნდა ვქნათ ისეთი, რომ ნიკას ოჯახს დაამახსოვრდეს, ხო? და იყოს ერთ-ერთი საუკეთესო ნივთი. რა იქნება ეს ნივთი? წავედით ნიკა. მოკლედ, წამო მარო. მარი წამო. მარი, მე და შენ ნიკას უნდა ვეთამაშოთ ნარდი, ხო? ნახოთ აბა როგორი ხელი. აი, აბა. თქვენზე გავიგე სულ დუშაშებს აგორებ. კი, მე მაგარი მოთამაშე ვარ. მოიწიე. აბა, დავიწყოთ. ოპა! ნარდი წავიდა. არა, ეს სპეციალურად გააგო ეს. სტუმარს პატივს ცემ, სტუმარს პატივს ცემ. ხუთი, დაიწყეთ. აი. აჰა. შაში ჩარი. კი ბატონო. მოიცა ეს როგორ არის? აი ეს ის აჰა. კი ბატონო. შეიძლება ეს? კი. უყურეთ ახლა რა არის. აი ეს ნიკა არის უშუალოდ ჩვენი გაკეთებული, როცა იქ ვიყავი, იქ ხო იცი სად იქ. წარმოიდგინე იქ ზის ადამიანები, რომლებიც არიან აი ხელოვნების დონეზე რა, უკვე ამდენი წელი კაცი რო ზის რაღაცას ფიქრობს ახალი რა გააკეთონ და არის იქ ცეხი და აი ესეთი მასალა შევარჩიეთ რაღაც, რომ რაღაცნაირად გვინდოდა რომ მაგარი ნარდი ყოფილიყო და მსგავს ნარდს საქართველოში ვერ ნახავ. ხელოვანი ხალხია მოკლედ. მაგარი კაცი რომელიც 10 კი ბატონო. 15 20 წელია ციხეში ზის, რაღაც უნდა გააკეთოს ახალი, ყოველ დღე რაღაც სიახლეებია და მეც მაქსიმუმ ხელი შეუწყვე და ეს ნარდი, ეს აჩვენეთ ისა ნიკა შეხედე რა გაკეთებულია ხატები, რა გაკეთებულია ეს მანქანები, ეს ყველაფერი არის ადამიანის მიერ ხელით გაკეთებული. მოდი, თეთი, ერთს ვისვრი. აჰა. იაგანი, შეხედე. მოდი, ესე გავაკეთოთ. აი აი ეს ნარდი კარებიც აიღო და გადამიკეტა. აი ეს ნარდი ჩვენ დღეს უნდა ჩვენი კომპანიის სახელით, ჩემი სახელით. დიდი მადლობა. მათე სად არის მათე? მათე ესეთი სტუმარი ჩვენთან იშვიათად მოდის და აი ეს ნამდვილად საპატიო სტუმარი. მადლობ ხალხო, მადლობ. ნიკა, ეს ცოტა უხერხულად კი ვგრძნობთ არა, ჩემი სტუმრობა ხო ხედავ?